მოგესალმებით, მე ვარ დავით კობრავა, სეუს ბიზნეს ანალიტიკის სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი და TBC-ს სისტემური ანალიტიკოსი. ამ ვიდეოში გესაუბრებით ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად ბიზნეს ანალიტიკის პროფესიაზე, რომლის შესწავლასაც საქართველოში პირველად სწორედ სეუსში შეძლებთ. დღეს თანამედროვე სამყაროში ბიზნეს ანალიტიკას გადამწყვეტი როლი ენიჭება ბიზნესის წარმატებაში. იგი ეხმარება კომპანიებს სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში, უფრო ეფექტურად მუშაობასა და შედეგად მეტი შემოსავლის მიღებაში. ბიზნეს ანალიტიკოსი ჩართულია ისეთ პროცესებში, როგორიც არის ბიზნეს მოთხოვნების განსაზღვრა, ახალი პროდუქტების შექმნა და ბაზრის ათვისება, აგრეთვე მათთან დაკავშირებულ სხვა საკითხების მოგვარებაში. ეს პროფესია მსოფლიოში, ისევე როგორც საქართველოში, ყოველ დღე უფრო და უფრო მოთხოვნადი ხდება. სეუს ბიზნეს ანალიტიკის პროგრამა აერთიანებს ბიზნესისა და IT სფეროებს. ის ერთგვარი ხიდია ამ სფეროებს შორის. პროგრამის შექმნაში მონაწილეობას იღებდნენ დარგის ექსპერტები და დამსაქმებლები. შესაბამისად, გათვალისწინებულია შრომის ბაზრის ყველა მოთხოვნა. ლექციებს წაიკითხავენ დარგის ექსპერტები, რომლებიც დასაქმებული არიან სხვადასხვა წარმატებულ ტექ კომპანიებში წამყვან პოზიციებზე. სეუს ბიზნეს ანალიტიკის სამაგისტრო პროგრამაზე თქვენ შეისწავლით ტექნიკურ და მენეჯერულ უნარებს, რაც დასაქმების არეალს კიდევ უფრო ზრდის. ჩვენი კურსდამთავრებული შეძლებს დასაქმდეს ისეთ პოზიციაზე, როგორიც არის IT და general business ანალიტიკოსი, სისტემური ანალიტიკოსი, გადაწყვეტილების არქიტექტორი, მონაცემთა ანალიტიკოსი, პროდუქტის მფლობელი და ასე შემდეგ. შემოუერთდი სეუს ბიზნეს ანალიტიკის სამაგისტრო პროგრამას.